ბიუჯეტის ცვლილებები და ამტკიცეს დღეს ქობულეთის აკრებულოში, სადაც ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსება გაიზრდება. მიღებული გადაწყვეტილების თანახმად თანხები დაემატა სხვადასხვა ინფრასტრუქტურულ პროექტებს, მათ შორის რამდენიმე აიფს ინვენტარს შეუძენენ. სხდომის დაწყებამდე განცხადებებიც გაკეთდა. ოპოზიცია მდინარე კინტრიშიდან მოპოვებული ინერტული მასალის საკითხით დაინტერესდა. დეპუტატების თქმით, ქვიშის ტრანსპორტირების შედეგად საავტომობილო გზა ზიანდება. თამარ მეფის ქუჩაზე მცხოვრებლების სახელი დღეს ერთ-ერთი მოქალაქეს აკრებულოს წინაშე კითხვითაც წარსდგა. მაია ჯინჭარაძე დაინტერესდა, თუ რაბედიელი ზღვაში ჩაყრილ ნატანს, ვინაიდან დღეისათვის სანაპიროსთან მიახლოება შეუძლებელია. ძირითადად არის ინფრასტრუქტურული ღონისძიებები, რომელიც მოსახლეობის მოთხოვნა იყო, იქ სახურავების პროგრამა, იქ სანიაღური არხების მოწესრიგება და ყველა ის ინფრასტრუქტურული ღონისძიებები, რომელიც ფიქრობთ, რომ მოსახლეობის მოთხოვნით იყო დაგეგმილი. ეკონომიების ხარჯზე, რომელიც კაპიტალური ტრანსფერის შედეგად წარმოიშვა, ასევე მუნიციპალიტეტის ეკონომიების ხარჯზე დაიგეგმა ახალი სამუშაოები, რომელიც ძირითადად მოიცავს ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს, მოწესრიგდება არაერთი უბნის სკვერები, სტადიონები, ასევე ყველა აიფს, რომელსაც მომართვა ჰქონდა და სჭირდებოდა გარკვეული ფინანსური დახმარება, მათთვისაც გათვალისწინებულია შესაბამისი ფინანსური მხარდაჭერა.